დედაქალაქის ურბანული განვითარების საკითხი ბოლო წლები აქტუალობას არ გარგავს. ქაოტური მშენებლობების მხრივ თბილისი ქვეყნის მასშტაბით გამორჩეულ ადგილს იკავებს. ამას ბევრი ფაქტორი განაპირობებს. დეველოპერული კომპანიების წინაშე კი ქალაქის დარღვეული არქიტექტურის და მოსახლეობის ჭარბი ზრდის ფონზე დაისვა საკითხი, რომ განვითარდეს თბილისის შემოგარენის აუთვისებელი ტერიტორიები, როგორიცაა მაგალითად ლისის ტბის მიმდებარე დაუსახლებელი ზონები. ამ მიზნით კომპანია Green Development-სა და ტერასა ჯგუფ შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რის საფუძველზე ზორი კომპანია ლისის მიმდებარე გარკვეული ფართობის ტერიტორიებზე ახალი რეკრეაციული დასახლებების განაშენიანებას დაიწყებენ. ეს მემორანდუმი თვალისწინებს ტერასა გრუპის და Green Development-ის მიერ ახალი უბნის ევროპული ტიპის უბნის მშენებლობას. ამ პროექტში შესვლით ტერასა გრუპი უზრუნყოფს ახალი ევროპული ტიპის გამწვანებულ უბნის მშენებლობას, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია ქალაქის ურბანული განვითარებისათვის. უკვე დაწყებული მშენებლობების დასრულება სახელწოდებით მწვანე ურბანული ლისზე Green Development-ი წლის ბოლოსკენ გეგმავს, ხოლო ახალ მშენებლობას ევროპული დასახლების სახელით უკვე ორი კომპანია ახლო მომავალში დაიწყებს. მწვანე ურბანული ლისთან არის საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ დიდი და მასშტაბური პროექტი, რომელიც დაყოფილია რამოდენიმე ფაზად. 2016 წლის ოქტომბერში დაიწყო პირველი ფაზა, ეს არის ეს ტყის პირის დასახლება, რაც ჭია. 5-6 კორპუსი დასრულდება ამ წლის ბოლოს და პარალელურად გადადის უკვე მეორე ფაზა, ეს არის ევროპული დასახლება, რომელიც მოიცავს 12 კორპუს. ტერასა ჯგუფი დაიწყებს მშენებლობას ევროპული უბნის. პროექტი თვალისწინებს სასეირნო ალეებს, ველობილიკებს, სარეკრეაციო ზონას, ასევე ტერიტორიაზე განთავსებული იქნება მზის სისტემის პანელები, რომლის საშუალებითაც განათდება სადარბაზოები, ავტოფარეხები, სკვერები და ბაღები. ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ევროპული უბანი არ არის მხოლოდ და მხოლოდ კომფორტული საცხოვრებელი სივრცე, ეს ბევრად უფრო მეტია. ეს არის ჯანსაღი ცხოვრების სტილი და აუცილებელია, რომ ეს იყოს ხელმისაწვდომი. როგორც ტერასა ჯგუფის და Green Development-ის წარმომადგენლები ამბობენ, დაინტერესებულ პირებს უძრავი ქონების შეძენა გადახდის მოსახერხებელი მეთოდით შეიძლება.